გამარჯობათ, მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მომიწვიეს პოპულარულ გადაცემაში 60 კითხვა მონაწილეობის მისაღებად. სახელი გვარი: ზაზა შენგელია. დაბადების ადგილი: ქალაქი ბათუმი. ჩემი მშობლები იქ განაწილებით მუშაობენ. ოჯახური მდგომარეობა: მყავს მეუღლე და ერთი შვილი. ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ. ჩემი მეუღლე გახლავთ სესილი გოგიბერიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ძველი ქართული ლიტერატურის ისტორიის კათედრის მასწავლებელი. ჩემი გოგონა ნინო შენგელია, გახლავთ 53 საშუალო სკოლის მეოთხე კლასის მოსწავლე. თქვენი ძირითადი პროფესია: დამთავრებული მაქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტის სპეციალობით ვარ ეთნოგრაფი. ამჟამად რა საქმიანობას ეწევით? ამჟამად ვარ დამოუკიდებელი ტელესტუდია TBC-TV-ის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეთნოგრაფიის კათედრის მეცნიერ თანამშრომელი და სულ ახლა ხანს დავინიშნე სახელმწიფოს მეთაურის საინფორმაციო პოლიტიკის ბიუროს ხელმძღვანელის მოადგილედ. კერძოდ კოორდინაციას უწევ პრეს-სამდივნოს საქმიანობას. როგორც პრეს-სამსახურის ხელმძღვანელი, როგორ დაახასიათებდით მასობრივი ინფორმაციის საშუალებების მდგომარეობას დღეს საქართველოში? Ну, რა შეიძლება ითქვას, ეს ძალიან ვრცელი თემაა. მე ვიტყოდი ასეთნაირად, რომ აი სიტუაცია და ის პროცესები, რაც მიმდინარეობს დღეს საქართველოში, ჩვენ საზოგადოებაში ზუსტად და ადეკვატურად აისახება ჩვენი მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში. კერძოდ კი მე ჩვენ მასმედიას უფრო შევადარებდი აი ახალ ფეხადგმულ ბავშვს, რომელმაც ეს არის ისწავლა სიარული, ხშირად ეცემა ხოლმე, ხან ლოყას გაიჭრის, ხან წარბს გაიხეთქავს, მაგრამ მაინც დგება, აგრძელებს სიარულს და სწავლობს ამ სიარულს. აი სწორედ ეგეთ მდგომარეობაში არის, მე მგონი, დღეს ჩვენი მასობრივი ინფორმაციის საშუალებები. ჯერ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი იმისათვის, რომ ისინი გახდნენ ჭეშმარიტად და თავისუფალნი. აი ყოველგვარი, თქვათ, ვიწრო პარტიული, ვიწრო კლანური ინტერესები და სამწუხაროდ ესეთი რამ ხშირად ხდება ხოლმე დღეს. სამწუხაროდ და აი ამ ლანძვაგინებიდან, თქვათ, და რაღაც ამოჩენებული თემატიკიდან უფრო გადავიდნენ საქმიან კონსტრუქციულ კრიტიკაზე. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ იმაში და ეს ასე უნდა იყოს აუცილებლად, რომ ყველანაირ ას უნდა კონდეს ადგილი, თქვათ, იგივე პრესაში, იგივე ტელევიზიაში, განსაკუთრებით თავისუფალ პრესაში და ტელევიზიაში, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ანტისახელმწიფოებრივი. რა თქმა უნდა, აი პირველ რიგში ამ მხრივ გასაკეთებელი არის და დასახვეწი კანონი მასობრივი ინფორმაციათა, მასობრივი ინფორმაციის საშუალებათა შესახებ, რომელიც დღეს უკვე ანაქრონიზმად იქცა და ამოვარდნილია აი ჩვენი დღევანდელობიდან და ეს პირველ რიგში არის დასახვეწი ეს კანონი. სახელმწიფო ამ ეტაპზე უნდა გამოიმუშაოს აი სახელმწიფოებრივი მიდგომა აი ამ მასმედიისადმი, ჩვენი მასმედიისათვის. ეს დღეს ყველაზე საჩქარო საქმე არის ჩემის აზრით. სახელმწიფო აუცილებლად უნდა ზრუნავდეს ჟურნალისტების უფლებების დაცვაზე, მაგრამ თავის მხრივ ჟურნალისტიც უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფო ინტერესებს, პროგრესისა და რეფორმების საქმეს. ეს ჩემი მოსაზრება არის. რა თქმა უნდა, დღესდღეობით ეს ჯერჯერობით არ არის ასე და ვთქვათ, მე დარწმუნებული ვარ, როდესაც სახელმწიფოც გაითავისებს აი ამას, რაც მე მოგახსენებდით და თვითონ ტელეჟურნალისტების და ვთქვათ საგაზეთო ჟურნალისტები, მაშინ ისევე როგორც ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, მათ შორისაც აი ეს ცივილიზებული ნორმალური დამოკიდებულება იქნება და ალბათ ოდესღაც ვთქვათ, საქართველოში იარსებებს სოლიდური გაზეთები და სოლიდური ტელეკომპანიები და იარსებებს ბულვარული პრესა და ბულვარული ტელევიზიაც, ისევე როგორც ყველა ქვეყანაში და ყველა მათგან საკოლობა თავისი მაყურებელიცა და მკითხველიც. როგორ აშუქებს უცხოეთის პრესა დღეს საქართველოში არსებულ პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ მდგომარეობას? მე მგონი, ძირითადად მაინც ობიექტურად, თუმცა არის ხოლმე, რა თქმა უნდა, ტენდენციური პუბლიკაციებიც და მე მაინც ამ მიმართებით ჩვენი საქმიანობის ძირითად ნაკლად მიმაჩნია, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ვახერხებთ სათანადო დონეზე აი ჩვენი ქვეყნის ამსახველი ობიექტური ამომწურავი ინფორმაციების გავრცელებას უცხოეთის მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში. თქვენი აზრით, რა არის იმის მიზეზი, რომ რუსული პრესისა თუ ტელევიზიის მიერ გადმოცემული ინფორმაცია საქართველოში არსებული პოლიტიკური სიტუაციის ირგვლივ ყოველთვის არ შეესაბამება სინამდვილეს? მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ასეა ყოველთვის. აქ პირველ რიგში უპირველეს ყოვლისა გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ ეს ინფორმაციები უფრო არაერგვაროვანია. აქ ყველაფერი აირეკლება. რუსული პოლიტიკის, ვთქვათ, ისტაბლიშმენტის მრავალსახეობა, იგივე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის პრობლემები და სხვა ძალიან ბევრი მიზეზები აქვს ამას. თუმცა აი ამ ბოლო დროს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის ერთგვარი გაუმჯობესების ფონზე და ალბათ ამას თქვენ შეამჩნევდით, რამდენადმე შეიცვალა თვით ამ ინფორმაციების შინაარსი და ეს საგრძნობიც არის.
თავად როგორ აფასებთ საქართველოში არსებულ პოლიტიკურ სიტუაციას და როგორია თქვენი უახლესი პროგნოზები? რა ვიცი, სიტუაცია ბოლო პერიოდში საქართველოში უცვლელია და თანაც სტაბილურად რთული. და სულ პატარა პროგრესის მიღწევასაც კი სჭირდება ძალიან დიდი შრომა, ძალისხმევა და თავდადება. მაგრამ მე მაინც მწამს, მე ოპტიმისტი ვარ და მწამს, რომ აი გარდატეხის დღე და აღმასვლის დღე საქართველოში აუცილებლად დადგება. ამის დაჯერება პურის რიგებისა და ვთქვათ ენერგოკრიზისის ფონზე საკმაოდ ძნელია, მაგრამ თუ კი გაუთვალისწინებთ იგივე გერმანიის, იგივე სამხრეთ კორეის, იგივე ვთქვათ ესპანეთის მაგალითს, რომელთა ჩვენზე მეტი ნგრევა და გასაჭირი გამოუცდია და თვითონ საქართველოს ჩვენ ბევრად უფრო ძიმე განსაცდელი ჯამი ჰქონია ჩვენებს, მე მგონი რომ უიმედოდ არ უნდა ვიყო. თუ კი რა თქმა უნდა ჩვენ ზედმეტად არ გადავყვებით ჩვენს შიდა პოლიტიკურ ბატალიებს და უფრო ჯეროვნად და საქმიანად მივხედავთ ეკონომიკურ რეფორმებს. ხარ თუ არა ოპტიმისტი? ვარ და თანაც გამოუსწორებელი. ვის ეკუთვნის სატელევიზიო ფესტივალის მანა 94-ის მოწყობის იდეა? ეს იდეა ეკუთვნის ჩემს მეგობარს, ტელერეჟისორ გია ნიკოლაძეს, რომელიც დღესდღეობით ცხოვრობს და საქმიანობს მოსკოვში. მე ძალიან მწუხარ, რომ მას არ ქონდა საშუალება, რომ დასწრებოდა ფესტივალს. ცოტა რამ იმ ადამიანებზე, რომლებიც თქვენთან ერთად უწევდნენ ორგანიზაციას ამ ფესტივალს. მე პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ, რომ უბედნიერესი კაცი ვარ არა მარტო იმით, რომ საერთოდ ეს ფესტივალი ჩატარდა, არამედ რომ აი ამდენი ნიჭიერი ხალხი შეიკრიბა ამ ფესტივალის გარშემო. და აი ეს გრძნობა, იცით, აი სიყვარულის გრძნობა ჩამოყალიბდა მათ შორის და რაღაც აი სიამაყით მევსება გული, როცა ვიხსენებ აი 8 თვეს, რაც წინ უძღოდა ფესტივალს, აი მუშაობის, თავდადებული მუშაობის, მე ესე ვიტყოდი და მე უფლება არ მაქვს მიუხედავად აი საერთო დროის სიმცირის არ მოიხსენიო ისინი. პირველ რიგში ალბათ ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდი გოგა კალანდაძის თაოსნობით ჩვენი საზოგადოება კარგად ისნობს მათ საქმეებს და მათ ეს გახლავთ დათო ტურაშვილი, ვაჟა დურმიშიძე, გია ნაცრიშვილი, თამას კაპანაძე, აგრეთვე საორგანიზაციო კომიტეტის სხვა წევრები, აქ ნიკო კახეთელიძე, მაია მუქერია, ხატია მოისრაფიშვილი, ეკა შანშიაშვილი, ნინო ზაუტაშვილი და რა ვიცი მრავალი სხვა. მათ გააკეთეს ის, რომ აი რაღაც დღესასწაული მოაწყვეს თავიანთი თანატოლებისათვის, ახალგაზრდებისათვის და რა ვიცი, აჩუქეს ეს მათ, რა შეიძლება ესე ითქვას. მე მინდა დიდი მადლიერების გზნობით მოვიხსენიო ფესტივალის გენერალური სპონსორი, ახალგაზრდა ბიზნესმენი კოტე იოსელიანი, რომელმაც შეიძლება თამამად ითქვას, რომ გადაარჩინა ფესტივალი. იყო ესეთი პერიოდიც. რა სიზნელებს წააწყდით ფესტივალისათვის მზადების პროცესში? რა ვიცი, უამრავი სიზნელე იყო, რა იყო ორგანიზაციული ხასიათის სირთულეებიც, იყო რაღაც ფინანსური სირთულეებიც, ამაზე უკვე მოგახსენებ. იცით რა შეა საქმე? აი ყველა ჩვენთაგანი საღამოს ბრუნდება სახლში და აჭერს ვთქვათ რაღაც ერთ ღილაკს შავ ყურზე რა ხელს და მერე ნებიურობს ამ ტელეეკრანთან და თუ არ არის კაცი ჩახედული ამ საქმეში, აი ამ ნებიურობის უკან და ამ ტელეეკრანის უკან, ამ ხელა შრომა არა ჩადებული და თავგანწირვა და თავდადება ალბათ ძალიან რთულია, რომ ეს გაითავისო რა. და მე სწორედ ეს მინდა ვთქვა, რომ აი ეს შრომა პირველ რიგში იქცა ჩვენთვის იმ სტიმულად, რომ ჩაგვეტარებინა დღესასწაული იმ ხალხისათვის, რომელიც დღეს ტელევიზიაში მუშაობს. და რაღაცნაირად დაგვეფასებინა აი იმ თაობათა შრომა, იმ ვეტერანების თქვა შრომა, რომლებმა დღემდე მოიტანეს ქართულ საქართველოში ტელევიზია. არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ მიუხედავად ამ გრევის, ამ ქაოსისა, რაც დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში არის, ვითარდება ტელევიზია. იცით, საოცარი რაღაც ხდება, როდესაც პერიფერიაში იქნება ტელეკომპანია დღეს, დღევანდელ დღეს საქართველოში, იგივე რუსთავში, იგივე ფოთში, იგივე თქვა ოზურგეთში, იგივე ქუთაისში ორი ტელეკომპანია საკმაოდ სოლიდური. მე უბრალოდ აი განსუფრებული ვიყავი, როდესაც მათ გადაცემებს უყურებდი და თან ეს ყველაფერი არის შიშველ ენთუზიაზმზე გაკეთებული. და იცით, აი იგრძნობა, რომ აქ ახალგაზრდობა არის, იგი მუშაობს, იგი რაღაცას ცდილობს, რომ გააკეთებს. ამის არ დაнахო ალბათ, რა ვიცი, არ ექნებოდა სწორი და მე უბრალოდ ძალიან დიდი გულის ტკივილით მინდა გავიხსენო, აი რაღაც პუბლიკაციები იყო რამდენიმე გაზეთში ამ ფესტივალის შემდეგ. მე სამწუხაროდ აღარ მახსოვს ამ ავტორების გვარები, რომლებმაც ეს სტატიები, რეცენზიები გააკეთეს, მაგრამ
მე მგონი ისინი ახალგაზრდები არიან და აი ერთი შეხედვით ყველაფერს უთავე გავანებოთ უკვე ის ფაქტი რომ აი ერთი ნაწილია რა ახალგაზრდობით რაღაც ესე გესლით და შური და ბოღმით უყურებს არა მეორე ნაწილის ნამოქმედას და აი ესეთნაირად აფასებს თქვა მათ ნამუშევარს ეს მე მგონი უკვე ძალიან სიმპტომატურია და ძალიან მიუღებელი უნდა იყოს ჩვენთვის და რა ვიცი ნუ იქ ისეთი რაღაცები ეწერა რა ვიცი ჰაერში ტრიალებდა სუნამოს სურნელი. მე კითხვა მინდა მათ დაუსვა, აბა რის სურნელს უნდა ეტრიალა? ამ თქვათ აი მოვიდა ახალგაზრდა ფრაკებით გამოწყობილი. ეს ზეიმი იყო, აქ სხვანაირად არ შეიძლებოდა რო ყოფილიყო და პირიქით მე მგონი ჩვენ ამას უნდა მივესალმოთ, იცით? თუ კი რაღაც აღმასვლა დაიწყება, თუ კი რაღაც ნათელი წერტილი გამოგხვდება და ასეთი წერტილი გახდათ სწორედ ეს ფესტივალი. ან თუნდაც ის რომ ვთქვათ ოსკარის ფესტივალს ჩამოგავდა ეს ფესტივალი. მე ბედნიერი ვარ თუ კი რაღაცით მაინც ჩამოგავდა და რაღაცა ასოციაცია აღუძრა ვიღაცას ოსკარისა და ისე კი უნდა მოგახსენოთ რომ არა მარტო ჰოლივუდში, არამედ კანის ფესტივალი ზუსტად ასეთივე სცენარით მიდის. იგივე ვენეციის კინოფესტივალი, ბერლინის კინოფესტივალი, მეცაც გეტყვით თვითონ ტელემოღვაწე და ასეთივე ანალოგიური ფესტივალი საკმაოდ ავტორიტეტული ემი ზუსტად იგივე ნაირად მიდის ბილბორდი და ასე შემდეგ. სხვა შორის გაზეთებსაც აქვთ ანალოგიური ფესტივალი ამერიკაში, იქ პულიცერის პრემიაც არის დაწესებული, სადაც საკმაოდ ავტორიტეტული გაზეთები მონაწილეობენ, ისეთები როგორებიც არიან New York Times, Washington Post. რას იზამ ზოგიერთი ჩვეტაგანი თვითონ ცერემონიალის იდეას სიპარავ, ზოგი კი სათაურს გაზეთის და ასე შემდეგ. როგორ შეაფასებდით ფესტივალის ჟიურის წევრთა მუშაობას? Ну, რა თქმა უნდა, ხარვეზები იყო და ალბათ ყველაზე უფრო მეტად ჩვენ არ გჭირდება არავის, ვთქვათ, ეს ჩვენ თვითონ ვიცით რა შეშტომები და რა ხარვეზები ქონდა ფესტივალს. ჟიურის ორ კომიტეტს ქონდა ასეთი შეშტომები, განსაკუთრებით ჟიურის მე ვფიქრობ, რომ ქონდა აი პირველ ეტაპზე, როდესაც მოხდა ნომინანტების გამოვლენა, მაგრამ ჩვენ ყველაფერი ვიცით, სად იყო დაშვებული შეშტომები, ორ კომიტეტის შეშტომებით კარგად ვიცით და ვეცდებით, რომ აი მომდევნო წელს ეს შეშტომები აღარ გავიმეოროთ. თავარი ეს არის, რომ აღარ გავიმეოროთ ესეთი რამ. ქონდა თუ არა წარსულში მსგავსი ფესტივალებისა თუ შოუ პროგრამების მოწყობის გამოცდილება. პრინციპში კი როგორ არა და მე არ ძალიან დიდი მადლიერებით მინდა გავიხსენო ჩემი უნივერსიტეტში გატარებული წლები, საერთოდ უნივერსიტეტი ალბათ ისევე როგორც ჩემთვის ისე როგორც ყველა უნივერსიტეტისათვის ალბათ ყოველთვის იქნება არის და იყო ყოველთვის სულიერების კერა. ჩემი როგორც პიროვნების ჩამოყალიბება მოხდა უნივერსიტეტში, ჩემი მსოფლმხედველობის ჩამოყალიბება და აი ჩვენ მეგობრებთან ერთად სამესტერო მუშაობასთან, სწავლასთან ერთად რაღაც სტუდენტურ საღამოებს ვაწყობდით, ფესტივალებს. მაშინ იცით სხვა ბარიერები იყო, რა მაშინ თქვათ ეს მატერიალური საშუალება უფრო იყო, მაგრამ იყო იდეოლოგიური ბარიერი და ჩვენ გვიწევდა აი ამ ბარიერების გარღვევა, რომ ჩაგვეტარებინა ჯაზის საღამო თქვათ, ან როკ ფესტივალი. მაშინაც იყო თქვათ ძალიან დიდი სირთულეებთან იყო ეს დაკავშირება. ეხა პირიქით არის, იცით, თქვათ უფრო თავისუფლება არის, თითქოს ერთ შეხედვით რაც გინდა წადი და გააკეთე, მაგრამ აი უგემოვნებამაც იჩინა რა ძალიან თავი და ალბათ აი ეს ძალიან სიმპტომატური არის რა. თქვენი საყვარელი ტელეკომპანია და გაზეთი საქართველოში. რა ვიცი, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი ტელეკომპანია არის, იყო და იქნება იბერვიზია, ეს არის ჩემი პირმშო. და მე ბედნიერი ვარ, რომ ერთ-ერთი მათგანი ვარ, ვინც ამ ტელეკომპანიის შექმნის სათავეებთან იდგა. იცით, საოცარი რაღაც მოხდა იბერვიზიაში, რაღაც შეიკრიბა უნიჭერესი ხალხი. თან ისეთი ახალგაზრდები, რომლებსაც საერთოდ არაფერი საერთო არ ქონდათ ტელევიზიასთან და რაღაც გამოვიდა, იცით, რაღაც მათ რაღაც ახალი თქოს ქართულ ტელევიზიაში. თვითონ იბერვიზის შექმნა რა თავისთავად იყო გარდატეხა ჩემის არით, ეს ჩემი აზრია რაღაცა ტელევიზიის, ეს იყო პირველი რეალურად დამოუკიდებელი ტელეკომპანია, რომელმაც თავის მხრივ მისმა შექმნამ დიდი სტიმული მისცა იგივე ვთქვათ სახელმწიფო ტელეარხების მუშაობასაც და რა ვიცი, მე ბედნიერი ვარ რა თქმა უნდა, რომ ასეთი ტელეკომპანია ერთ-ერთი მათგანი ვარ, ვინც ქმნიდა ასეთ ტელეკომპანიას. ხოლო რაც შეეხება ჩემს საყვარელ გაზეთს, ალბათ ჩემი საყვარელი გაზეთი დღეს არის გულანი, მე ყველაზე უფრო ხშირად ვკითხულობ გულანს, ველოდობით თითოეული ნომრის გამოსვლას მოუთმენლად. იცით, იგრძნობა, რომ აქ ყველა საკითხი იწერება სიღრმით და აი სიღრმით წერენ პროფესიონალები რა, რომლებმაც იციან, კარგად იციან თავიანთი საქმე. მაგრამ რაც ყველაზე უფრო მთავარია ამ გაზეთში და ამ ხალხში, რომელიც აკეთებს ამ გაზეთებს, მე ხედველობაში მაქვს გულანი და გაზეთი ბანკები და ფინანსები, იგრძნობა უზარმაზარი პოტენციალი, რომ აქ ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი და მათ
კარგად იციან თუ რა შეიძლება გაკეთდეს და მე მგონი ეს გაზეთები ჯერ კიდევ იტყვიან თავიანთ საქმეს. რას ნიშნავს თქვენთვის პროფესიონალიზმი? პროფესიონალიზმი ჩემი სარეთ ნიშნავს არა მარტო გინდოდეს შენი საქმის კეთება, არამედ კიდეც შეგეძლოს ამ საქმის კეთება. გაიხსენეთ ადამიანები, რომლებიც თქვენთან ერთად იდგნენ საქართველოში პირველი დამოუკიდებელი ტელეკომპანიის იბერვიზის სათავეებთან და რა იყო თქვენი იბერვიზიდან წამოსვლის მიზეზი. მე მინდა ძალიან დიდი სიტფოთი და სიყვარულით გავიხსენო ყველა მათგანი, რა ვიცი, მე შინა ვინმე არ გამომჩეს, ნუკრი ჯინჭარაძე, მამუკა კუჭავა, ბიძინა კუჭავა, თენგიზ კეკელია, ვასიკო მღებრიშვილი, ირაკლი ბორჩხაძე, თემურ კალანდარიშვილი, ნოდარასათიანი, რა ვიცი, ძალიან ბევრი მათ შორის შემილია დავასახელო ჟურნალისტები, იგივე ნიკა ნიკოლაძე, ლევანი კოღუაშვილი, გიორგი შარაძე, ეკაბერიძე, ლევან ყუბანეიშვილი, ეკა მიშველაძე, ეკა ტაბატაძე, ნათია ლაზაშვილი, ზაზა ხელაია. მე ბედნიერი ვარ, ბიძინა ბარათაშვილი, თაკო ფხაკარძე და სხვები და სხვები. მე ბედნიერი ვარ, რომ აი ასეთი ხალხი არსებობს ისი დღეს და ისინი მუშაობენ. ბევრი მათგანი დღესაც მუშაობს ტელევიზიაში და აკეთებენ იმ საუკეთესოს, რაც მათ შეუძლიათ. ბევრი მათგანი იბერვიზიაშია, ზოგი მათგანი სხვაგან მუშაობს, მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ ასეთი ახალგაზრდები ჩვენ ერს ყავს და ისინი კეთილსინდისიერად თავდაუზოგავად ეწევიან თავიან საქმეს და ეს მე მგონი უკვე თავისთავად ბევრს ნიშნავს. რაც შეეხება ჩემი იბერვიზიდან წამოსვლის მიზეზებს, აქ რაიმე მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული მიზეზი არ არის. იგი უბრალოდ ჭეშმარიტად ქართული, მე ასე ვიტყოდი, ურთიერთობების პრობლემებიდან გამომდინარეობს. ტელევიზიის დანიშნულება დღეს, რა ვიცი, ხა ტელევიზიის დანიშნულებაზე რომ ვისაუბრო, ეს ძალიან ვრცელი გამომივა ალბათ პასუხი. ერთ რამეს კი ვიტყვი, რომ აი დღესდღეობით საქართველოში ტელევიზიას და ტელევიზიაში მომუშავე ხალხს გაასმაგებული პასუხისგებლობით უწევს მუშაობა. რატომ? იმიტომ რომ დღეს ელემენტარულად ხალხი მოკლებულია, ზოგიერთი მოქალაქე ჩვენი, რომ იყიდოს საშუალებას, რომ იყიდოს, შეიძინოს გაზეთი, ეს უკვე საკმაოდ ძვირი ფუფუნება გახდა. ან თქვა წავიდეს თეატრში, კინოში. ამ ეტაპზე და ამ სიტუაციაში ტელევიზიას თქვა ის როლი ენიჭება, რომ ეს ინფორმაციული ვაკუუმიც უნდა შეუსოს თითოეულ მათგანს და რაღაცნაირად ცოტათი მაინც შეეცადოს, რომ გაუფერადოს აი ეს მისი შავთეთრი, ისედაც დუხჭირი ცხოვრება. და აი სწორედ ეს იყო რა, რასაც ზევით მოგახსენებთ, ერთ-ერთი საბაბი და ალბათ სტიმული ასეთი ფესტივალის ჩატარებისა, რომ ჩვენ დაგვეფასებინა აი ამ ხალხის შრომა. მე მგონი ტელევიზიაში მომუშავე ხალხი ყველა არხზე საქართველოში და ყველგან, ვინც კი მუშაობს, აი გათავისებული აქვს აი ეს ფაქტორი, იცით? და მით უმეტეს მე მინდა კეთილი სიტყვებით მოიხსენიო ახალგაზრდობა, რომელიც დღეს მოდის ტელევიზიაში სამუშაოდ. მათ შეგნებულად იციან რაზე მოდიან, რომ ისინი მოდიან ენთუზიაზმზე სამუშაოდ და მაინც მოდიან. და ეს თავისთავად უკვე ძალიან ბევრ რაღაცაზე მეტყველებს. აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოახსენო ბატონ არჩილ გოგილიას, ბატონ ედნარ გიორგობიანს, ბატონ ლევან ღვინჯილიას, რომელმაც აი ამ ფესტივალის ჩატარებაში ძალიან დიდი დახმარება გაგვიწიეს. ცოტა რამ TBC TV სტუდიოს საქმიანობის შესახებ. Ну, რა ვიცი, ეს ახალი სტუდია ჩვენი, ამ სტუდიის თაობაზე ნაწილობრივ ჩვენი საზოგადოებრიობა უკვე ინფორმირებული არის და მოუთმენლად ელის მის ეთერში გასვლას. მე ესე ვიტყოდი, რომ ეს ტელეკომპანია თავისი ფორმით უფრო ჩამოგავს ტელეკომპანია ვიც, რომელიც ოსტანკინოს აღზე მუშაობს. ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ აქ მოსული არის ახალგაზრდობა, რომელსაც უკვე აქვს ფორა, ტელევიზიაში მოხვეჭილი ავტორიტეტის სახელი. მე ასე ვიტყოდი, რომ ესენი არიან ქართული ტელევიზიის ახალი ვარსკვლავები: ეკა ბერიძე, ლევან ყუბანეიშვილი, ეკა მიშველაძე, სტუდია სტილის წარმომადგენლები: შალვა მეცხორიშვილი, ირმა ცკიტიშვილი, ზურაბ ხაინდრავა, ლევან კოღუაშვილი. ეს უკვე ცნობილი სახელებია სატელევიზიო სამყაროში და რა ვიცი, ჩვენ ვეცდებით, რომ რამოდენიმე საინტერესო გადაცემა გავაკეთოთ და რაღაც ახალი სიტყვა ვთქვათ ქართულ ტელევიზიაში. ნახოთ როგორ რა გამოგვივა. თქვენის აზრით, როგორია შოუ ბიზნესის ყვანდელი დღეს საქართველოში? მე ამ შეკითხვაზე უპასუხებდი მინიატურული ნატო ამაღლობელის სიტყვებით, რომელმაც განაცხადა, რომ რახან არსებობს გადაცემა შოუ ბიზ დაიჯესტი, ესე იგი არსებობს საქართველოში შოუ ბიზნესი და თუ კი იგი არსებობს, მას აქვს ყვანდელი დღეც. რამდენად განსაზღვრავს მატერიალური ფაქტორი თქვენს საქმიანობას? თავის მე მგონი მატერიალური ფაქტორი ყველა ნორმალურ და ცივილიზებულ ქვეყანაში განსაზღვრავს ყველა პიროვნების ალბათ საქმიანობას.
პირადად მე არ შემეხება, პირადად მე მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე უმეტესად მიწოდა მუშაობა ენთუზიაზმის ხარჯზე და რასიზამესაც ალბათ ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარეობს და რეალობაა ჩვენი ცხოვრების. რას მიჩნევდი თქვენი თაობის ყველაზე მწვავე პრობლემად? რა ვიცი, ძალიან სერიოზული შეკითხვა, მაგრამ მაინც ძირითად პრობლემად ჩვენი თაობის მე მიმაჩნია ის, რომ ჩვენს თაობას არ აქვს საკუთარი ნიჭის ენერგიისა და შესაძლებლობების გამოვლინებისა და გამოყენების საშუალება. აი ეს არის ალბათ ყველაზე ტრაგიკული და სიმპტომატური. და ეს ხდება თითქმის ყველა სფეროში, რა და მე ესე მგონია და დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ეს ასე არ იყოს ხო. ამა თუ იმ გადაწყვეტილებას უცბად ღებულობ თუ ხანგრძლივი ანალიზის შემდეგ. გააჩნია ვითარების მიხედვით, გააჩნია საკითხს. რა შემთხვევაში ამჯობინებთ იყოთ პრინციპული, როდის მიდიხართ კომპრომისზე? კომპრომისზე წასვლა მიწევს ხოლმე ზოგჯერ, როდესაც ხედავ, რომ ჩემს წინ ყრუკედელია, ვცდილობ, რომ შემოვარო ხოლმე მას გვერდიდან. თქვენი აუხტენელი ოცნება. რა ვიცი, მე მგონი მე არა მაქვს აუხტენელი ოცნება. ყველა ოცნება ჯერჯერობით ამეხტა, რაც ქონდა ჩაფიქრებული და ისე თუ 30-40 წლის შემდეგ დამისვალთ იგივე შეკითხვას, მაშინ ნახოთ, მაშინ შეიძლება გიპასუხოთ კიდევაც ამ შეკითხვაზე, თუ კი მექნება აუხტენელი ოცნება რაიმე. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. რა ვთქვა, ძალიან მიყვარს ჩემი მეგობრები, მე მთაწმინდაზე ვარ გაზრდილი, ძალიან მიყვარს ჩემი უბნელები, ბავშვობის მეგობრები და უნივერსიტეტელი ჩემი მეგობრები, მაგრამ ძალიან მწუხარო რომ აი ჩემი სამსახურის გამო ძალიან იშვიათად მიწევს მათთან შეხვედრები, მაგრამ როდესაც ვართ ერთად, ვარ ძალიან ბედნიერი. გვაქვს ხოლმე ბედნიერება, ვიყოთ ერთად, რა საღამოები და შევხვდეთ ხოლმე ერთმანეთს. გიჭირთ თუ არა ადამიანებთან ურთიერთობა? რა ვიცი, მე მგონია არ მიჭირს. და საერთოდ ამ შეკითხვაზე გიპასუხებდით ფრანსუა დე სენტ-ეგზიუპერის სიტყვებით, რომელმაც განაცხადა, რომ ადამიანებთან ურთიერთობა ეს გახლავთ უზენაესი ფუფუნება და ასე ალბათ ჩემთვისაც მე ვარ ბედნიერი, რომ აი თუნდაც იგივე ჩემი სამსახურის გამო მე უამრავ ადამიანთან მიწევს ურთიერთობა, კონტაქტი, მე ძალიან ბევრ რაღაცას მაძლევს ეს ურთიერთობა, ძალიან დიდ გამოცდილებას ვიღებ და ვსწავლობ ბევრ რაღაცას. ისე კი მე ძალიან მიყვარს ნიჭიერ და კეთილშობილ ადამიანებთან ურთიერთობა. ხარ თუ არა დარწმუნებული საკუთარ შესაძლებლობებში? რა ვიცი, მე მგონი კი უფრო. თქვენი გატაცება? ჩემი გატაცება არის მუსიკა. უფრო სუბუქი მუსიკა. აი შემდეგი კითხვაც ესეთია, როგორი მუსიკა მოგწოთ? მე ძალიან მომწონს თბილისური ქალაქური სიმღერები, ძალიან მომწონს ჯაზი, ძალიან მომწონს სოული, ჯაზ-როკი, საერთოდ ზანგური მუსიკა. მიყვარს დეივ გრუზინის მუსიკა, ბილ ევანსი, ჩემი საყვარელი კომპოზიტორი. რა ვიცი, ყველანაირი მუსიკა მომწონს საერთოდ რა, რაც კარგი არის და ისე ძალიან კარგი ფონოტეკა მაქვს, როგორც ექსპერტები და ამ საქმის მცოდნენი ამბობენ. მოკლედ უახლესი გეგმების შესახებ. რა ვიცი, მე არ მიყვარს ხოლმე წინასწარ ჩემ გეგმებზე საუბარი. მოგწონთ თუ არა მეორე არხის გადაცემები? მომწონს ძალიან, მეორე არხი ძალიან მომწონს. რატომ? იმიტომ რომ ეს არის სტაბილური არხი. აი ყველაზე მთავარი ალბათ ამ არხში არის ის, რომ ეს არხი არის სტაბილური და მეორე განმასხვავებელი შტრიხი ამ არხის გახლავთ ის, რომ აქ ყოველთვის იგრძნობა რაღაც სიახლე, ყოველ შემთხვევაში ამ სიახლის ძიების სურვილი და უნარი. აქ ყოველთვის არის აი ახალი სახელები, ახალი სახეები, რაღაც ახალი გადაცემები და აი ეს ძიების პროცესი არის მახასიათებელი ჩემს არეთ მეორე არხისათვის. და აი ყველაზე მთავარი ალბათ მომოძრავებელი და მე მივესალმები რა აი ესეთ სულის კვეთებას, ესეთ განწყობას, დამოკიდებულებას, რაც მეორე არხში სუფევს საკუთარი საქმისათვის. კიდევ აქვე მინდა დავზინო, რომ მას ყავს ძალიან კარგი ხელმძღვანელები, რომლებსაც ძალიან უყვართ თავიანთი პროფესია და ის ხალხი, რომელიც მათ არხზე მუშაობს. თქვენს აზრით რა არის ცხოვრების მიზანი? ჩემს აზრით ცხოვრების მიზანი არის თავად ცხოვრება. რა ვიცი, სხვანაირად მე ვერ ვიტყოდი. ისე სხვა შემთხვევაში ძველი რომაული სენტენციისა არ იყოს: თუ გძინავს, უნდა იძინო, თუ ცოცხლობ, უნდა იცხოვრო. და რა ვიცი, მეც ვცდილობ, რომ ესეთნაირად ვიცხოვრო.
ერთი წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ ყველას. რა ვიცი, ძალიან მიჭირს. ბევრი რაღაც შეიძლება რომ თქვა, მაგრამ ძირითადად მე მგონი მთავარი მაინც ის არის, რომ აი ეს კრიზისი, ის გაჭირება, რომელსაც ახლა ჩვენ განვიცდით, ჩვენი ერი, ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყანა, ეს მე მგონი ხვალ და ზეგ აუცილებლად გაივლის, აუცილებლად ისევ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევი და მე მგონი უბრალოდ ისე უნდა ვიცხოვრო და ისე უნდა მოვიქცეთ აი ამ პერიოდში. ეს გამოსთის ჟამია რა თითოეული ჩვენთაგანისათვის, რომ აი ხვალ და ზეგ როდესაც მორჩება ეს ყველაფერი, ეს კოშმარი როდესაც დამთავრდება, რომ არ შეგწყოს ერთმანეთის თვალში შეხედვა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.